წმინდა ეფრემ ასური, სწავლანი, სინანული ხე ცხოვრებისა. ნაწილი 23. არავინ არის ისეთი სულელი, რომ ლამპარი ანთოს და მის შუქზე შეხედოს სინათლეს, როდესაც მზე უკვე ამობწყინდა. არავინ არის ისეთი უგუნური, რომ თუ მასთან ახლოს წყარო მამოხეთქა, შორეული ტბიდან მოიტანოს დამყაყებული წყალი. კეთილგონიერ ადამიანებს შორის არავინ დატოვებს ხორბლიცავსე კალოს, წავა და სარეველებთან დაჯდება. საღმრთო წერილი გვიმოწმებს, რომ წმინდანთა სავანეებს არც თვალს უხილავს, არც ყურსმენი არა მათზე და არც გულს ძალუც მათი განცდა. მაშინ რაღა მოთხოვნილება უნდა იყოს დროებიზე საუკუნო ცხოვრების ვითარებაში, როგორ აღირაცხოს წლები მაშინ, როდესაც მარადისობა დადგება, და როგორ უნდა იყოს წლები იქ, სადაც ღამები არ არის. ან არის კი შესაძლებელი კვირების აღრიცხვა იქ, სადაც თვეები არ არის. ერთი დაუღამებელი დღე არის მომავალი მარადისობა. ამის შესახებ წინასწარმეტყველი ამბობს: არა დღე და არა ღამე, და სამწუხაროდ იყოს ნათელი. ესაია წერს: ნათელი მზისა იყოს შვიდ წელ დღესაშინა და იყოს ნათელი მთვარისა, ვითარცა ნათელი მზის. მთვარი აღარ დაცხრება, აღარ განახლდება და გაივსება. მთვარის მოქცევა აღარ იქნება საჭირო წლიური ცვლილებების შესადგენად. მზე თავისი მიმოსვლის გზასა და ამოსვლის ადგილს აღარ შეიცვლის, რადგან საყოველთაო აღდგომის შემდეგ აღარც ზამთარი იქნება საჭირო, აღარც ზაფხული, არამედ ერთი დღე იქნება მთელი მერმისი მარადისობა და იქ არაფერი ამოძრავებს მოქცევის აღსრულებისა და ცვალებადობისათვის. მოციქული ამბობს: მერმე ერთ ზიზღა შეიძურის არა ხოლო ქვეყანა, არამედ სანიც. ისინი აღსასრულის ჟამ შეიცვლებიან და მას შემდეგ უკვე ურყევნი იქნებიან. ამიტომ რაღა საჭირო იქნება თესვა, წვიმები, ზაფხულის მეტად გახანგრძლივება, შემოდგომის შემოკლება, წელიწადის მიწურვა და განახლება. ქმნილების თავისუფლება სწორედ ის არის, რომ ამოვებას აღარ ემსახუროს. რამე თუ წმინდანები ტკბებიან რა საუკუნო სიკეთით, დროებით მსახურებას აღარ საჭიროება. ღმერთმა დაამტკიცა დღე, რომელსაც შინაგულების განკითხვა ისოფლისა ისიმართლე. დაადგინა არა მრავალი, არამედ ერთი დღე, და ამ დღის ღამე არის გარესკნელი სიბნელე. წმინდანებისთვის ერთი დღე არის საუკუნო ნეტარება ნათელში, ხოლო ცოდვილებისთვის ერთი ღამე სამუდამო ბნელი საპყრობილი. ამიტომაც ამბობს ქრისტე: და წარვიდნენ ესენი ცხოვრებასა საუკუნეს, ხოლო უსჯულოები ცოდვილების სატანჯველსა საუკუნეს. მზე, მთვარე და ვარსკვლავები სამოთხის ერთ ადგილზე შეიპყრებიან და სამოთხის გარეთ ისევ დაისადგურებს ღამე, წყვდიადი, უკუნეთი. მნათობებს ცის მყარზე განესაზღვრათ ადგილი ადამიანებისთვის, რათა მათ უსაფრთხოდ იგრძნონ თავი და ისიამოვნონ დედამიწაზე მიმოსვლისას. მნათობების დროს განსაზღვრავენ, ანათებენ და ყოველივე სასარგებლოს აწვდიან ნაყოფებს. ამით კი გვიჩვენებენ, რომ ღვთის განგებას სამგვარი მოქმედება აქვს, რაშიც წმინდა სამების ღვთაება განცხადდება: ცეცხლი, ნათელი და ცისთაღი ერთარსება სამების ერთ დაუბადებელ ბუნებაზე მიგვითითებენ. თუ დაბადება და განხსნა შეწყდება, აღარ იქნება უკვე არც წლები, არც თვეები, არც შვიდეულის წრე, რომელიც იცვლება რა დღეების იგივე უბრივად, მსგავსად ბორბლისა, თავის თავს უბრუნდება.